ჰორმუზის სრუტის ჩაკეტვასთან ერთად საწვავის ფასზე უარყოფით გავლენას ახდენს ენერგოობიექტებზე განხორციელებული სარაკეტო იერიშები. თუ სამხედრო დაპირისპირება გაგრძელდება, ეკონომისტები მძიმე შედეგებს პროგნოზირებენ. კონფლიქტის გავლენის პირველი ნიშნები უკვე ჩანს რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც. იმის მიუხედავად, რომ სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან საქართველოში საწვავის იმპორტირება ფაქტობრივად არ ხდება, გლობალური გაურკვევლობის ეფექტი მაინც იგრძნობა. ბენზინის საშუალოდ 10 თეთრით არის გაძვირებული. უნდა ველოდოთ თუ არა საწვავის ფასების მკვეთრ ზრდას და როგორია სპეციალისტების პროგნოზი. ნახეთ მარიამ ბერძენიშვილის რეპორტაჟი. ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებმა გლობალური ენერგეტიკული ბაზრების მკვეთრი რყევა გამოიწვია. ვინაიდან საქართველოს საწვავს საერთაშორისო ფასები ტყიდულობს, ნავთობის გაძვირება საბოლოოდ ბენზინისა და დიზელის საცალო ღირებულებაზეც აისახა. რიგ სადგურებზე საწვავი საშუალოდ 10 თეთრით გაძვირდა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში აღნიშნავენ, რომ სამხედრო კონფლიქტმა ქართულ ბაზარზეც ნეგატიური გავლენა მოახდინა. კავშირის ხელმძღვანელი ვერ ამბობს, რა მიმართულებით შეიცვლება ფასები ადგილობრივ ბაზარზე, თუმცა აღნიშნავს, რომ საქართველოში საწვავის დეფიციტი არ შეიქმნება და იმპორტიორები პროდუქციას იმ ქვეყნებიდან შემოიტანენ, სადაც უფრო იაფი იქნება. დღეს მოხდა ეს ფასთა გაძვირება, მაგრამ არავინ არ ვიცით რა იქნება ხვალ. წინ და წინ ნუ გავასწრებთ მოვლენებს. აქედან გამომდინარე, ის რაც დღეს საქართველოში მოხდა, არ ვიცი, დავას არ შეუდგები არავისთან. შეიძლება უფრო მცირე, ესე ვთქვათ, პროცენტული მონაცემებით უნდა მოხდარიყო. შეიძლება უფრო მეტიც კიდე, იმიტომ რომ ქვეყნები არსებობს, რომ უფრო მეტი მოხდა. სანამ ომი არ დასტაბილურდება მსოფლიოში, სამყაროში, ჩვენ წინასწარი მონაცემები არ შეიძლება და ვერც გვექნება. ბოლო დღეებში ნავთობზე ფასები მკვეთრი მერყეობით ხასიათდებოდა. ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი ბარელზე $72-დან $117-მდე გაიზარდა, რაც თითქმის 63%-იანი მატება იყო. ბოლო მონაცემებით კი ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი შემცირებულია და ის $90 ფარგლებში მერყეობს, რაც პიკურ ნიშნულთან შედარებით 20%-იან ცვლილებას წარმოადგენს. თუმცა თუ ომის საწყის პერიოდს შევადარებთ, ზრდა დაახლოებით 27%-ია. ირანის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დაწყების შემდეგ ჰორმუზის სრუტე, საიდანაც მსოფლიო ნავთობის დაახლოებით 20% გადის, ფაქტობრივად პარალიზებულია. მართალია საქართველო ამ სრუტის გავლით ნავთობ პროდუქტებს არ იღებს, თუმცა არსებული შეფერხება ზოგადად ზრდის ტრანსპორტირებისა და ლოგისტიკის ხარჯებს. მაგალითად, ტანკერების ნაწილი ალტერნატიული, უფრო გრძელი მარშრუტით გადაადგილდება. ამასთან იზრდება საომარი რისკის დაზღვევა. ეს ყველაფერი ერთობლიობაში საერთაშორისო ბირჟებზე პროდუქტს აძვირებს. სცენარების მიხედვით შეუძლია ჩვენ ვივარაუდოთ ფასები. მაგალითად, თუ კონფლიქტი აღმოჩნდა მოკლევადიანი, რომლისკენაცაც თქვათ სიგნალი მოგცა დონალდ ტრამპმა, რომ შეიძლება მალე დასრულდეს, შეიძლება ეს განცხადებაც იყოს სწორედ აი ამ ნავთობის ფასების დაკლებისთვის და არა იმისთვის, რომ ომი მალე დასრულდება, ესეც შეიძლება წავიკითხოთ, მაგრამ თუ ესე მოხდა, მაშინ ბუნებრივია გარკვეულწილად დასტაბილურდება სიტუაცია, მაგრამ თუ კი ეს დროში გაიწელა, გაგრძელდა რამდენიმე კვირა, თვე, მაშინ ბუნებრივია, როდესაც ბაზარზე არის დეფიციტი, ფასი იზრდება. ბოლო ინფორმაცია რაც გვაქვს, ანუ უფრო ოპტიმისტურია ფასის შემცირების მიმართულებით, იმიტომ რომ ტრამპის განცხადება იყო, რომ ეს კონფლიქტი მალე დასრულდება, იგულისხმება უფრო მალე, ვიდრე ადრე იყო გაჟღერებული 4 კვირა თუ 5 კვირა დაახლოებით, ხო? ამიტომ ასეთ სცენარში, რა თქმა უნდა, რაც თავიდან იყო სხვა შორის ბაზრების პროგნოზი დავარქოთ ამას, რომ ომამდელ დონეს, თებერვლის დონეს დაუბრუნდებოდა ფასები, ეს უფრო რეალისტურია. მართალია, ენერგეტიკულ ბაზრებზე დღეს ნავთობის ფასი შედარებით შემცირდა, მაგრამ სპეციალისტების შეფასებით, ახლო აღმოსავლეთში არსებული დაძაბულობის ფონზე მაინც რთულია პროგნოზირება, რა ტენდენცია შენარჩუნდება ბირჟებზე. ანალიტიკოსების განმარტებით, როგორც გლობალურად, ასევე საქართველოში, ნავთობზე ფასების დასტაბილურება იმაზე იქნება დამოკიდებული, რამდენ ხანს გაგრძელდება კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში.